გამარჯობა, მე ნიკა მქვია და გაგაცნობთ მიმდინარე კვირის ფინანსური სამყაროს საინტერესო ახალ ამბებს. ამ კვირაში ვისაუბრებთ ენერგეტიკის სექტორის კომპანიებზე და რამდენად შეიძლება გაგრძელდეს ამ კომპანიების აქციების ფასების შემდგომი ზრდა. ასევე განვიხილოთ Lululemon-ის კვარტალურ შედეგებს და ბოლოს ვახსენებთ Nvidia-ს და რამ გამოიწვია ამ კომპანიის აქციების ფასის ჩამოსვლა ბოლო 1 წლის მინიმალურ დონეზე. მოდით საინტერესო ახალი ამბების განხილვა დავიწყოთ ენერგეტიკული სფეროთი. ამ სფეროს კომპანიების აქციების ფასი წინა კვირაში შემცირდა მას შემდეგ, რაც ნავთობის ფასები გაიაფთა. თუმცა მთლიან წლის განმავლობაში ეს კომპანიები მაინც ძალიან კარგ შედეგებს აჩვენებენ. მაგალითად ETF-ი XLE, რომელიც ენერგეტიკული სფეროს S&P 500-ის ყველა აქციას მოიცავს, წლის დასაწყისთან დღემდე თითქმის 40%-ით არის გაზრდილი, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია იმის გათვალისწინებით, რომ მთლიანად ინდექსი საკმაოდ შემცირებული არის. ცალკეული კომპანიები კიდევ უფრო უკეთეს შედეგებს აჩვენებენ. მაგალითად, უორენ ბაფეტის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი აქცია წელს იყო ოქსიდენტალ პეტროლიუმი, რომელიც წლის დასაწყისთან დღემდე 120%-ზე მეტით არის გაზრდილი. ასევე ისეთი გიგანტებიც, როგორც არიან მაგალითად Chevron და ექსონი წელს ძალიან კარგ შედეგებს აჩვენებენ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ზოგიერთი ანალიტიკოსი და ინვესტორი ფიქრობს, რომ ეს შეიძლება არ იყოს დასასრული და ენერგეტიკის სფეროს აქციები კიდევ შეიძლება გაიზარდოს. მაგალითად, Strive Asset Management-ის ინვესტიციების უფროსი ფიქრობს, რომ მიმდინარე დეფიციტის გამო კვლავ შესაძლოა გაიზარდოს ნავთობის ფასები, რაც რა თქმა უნდა კარგად აისახება ამ სფეროში მოღვაწე კომპანიების აქციების ფასებზეც. ხოლო Navalier & Associates-ის თავმჯდომარე კი ფიქრობს, რომ თუ ნავთობის ფასები $80 ზევით შენარჩუნდება, მაშინ ეს კომპანიები კვლავ განაგრძობენ რეკორდული მოგების დაწერას, რაც რა თქმა უნდა ასევე ძალიან კარგი იქნება მათი აქციების ფასებისთვის. და ბოლოს უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ორ შაბათს, ანუ დღეს დაგეგმილი არის ოპეკის შეხვედრა, სადაც ჭორის დონეზე ვიცით, რომ შეიძლება ოპეკის ქვეყნებმა შეზღუდონ ნავთობის წარმოება, რაც რა თქმა უნდა წესდარიგით უნდა აისახოს საკმაოდ კარგად ნავთობის ფასებზე, ანუ გაიზარდოს ნავთობის ფასები, რაც კარგი იქნება ამ სექტორის კომპანიებისთვისაც. შემდეგი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება უკვე კომპანია Lululemon-ს. Lululemon-ი არის სპორტული ტანსაცმლის წარმოებელი კომპანია, რომელიც უფრო მეტად ქალებზე კონცენტრირდება, თუმცა ბოლო პერიოდში მათ აქტიურად დაიწყეს მამაკაცის სპორტული ტანსაცმლის გამოშვებაც. წინა კვირაში მათ კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ჰქონდათ. Lululemon-ს უკვე ბოლო რამდენიმე კვარტალია ძალიან კარგი შედეგები აქვს და მათ ინვესტორებს იმედები არც წინა კვარტალში გაუცროეს. მათი გაყიდვები წინა წელთან შედარებით დაახლოებით 29%-ით იყო მთლიანობაში გასრდილი. აღსანიშნავია, რომ მათი საერთაშორისო გაყიდვები დაახლოებით 35%-ით გაიზარდა, რაც ნიშნავს, რომ ბრენდი უფრო პოპულარული ხდება ამერიკის გარეთაც. ძალიან კარგი მოლოდინები ჰქონდა კომპანიის გენერალურ დირექტორსაც. მან ახსენა, რომ მიუხედავად რთული მაკროეკონომიკური მდგომარეობისა, ისინი მაინც მზად არიან როგორც შემოდგომის კვარტლისთვის, ასევე დღესასწაულების პერიოდისთვის და ფიქრობენ, რომ მათი გაყიდვები საკმაოდ გაიზრდება ამ პერიოდშიც. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად აისახა Lululemon-ს და პარასკევს აქციების ფასი დაახლოებით 7%-ით გაიზარდა. და ბოლოს საინტერესო ახალი ამბავი შეეხება უკვე კომპანია Nvidia-ს. Nvidia-ს აქციების ფასი წინა კვირაში, კონკრეტულად კი ხუთ შაბათს, 52 კვირის, ანუ 1 წლის ყველაზე დაბალ ნიშნულზე ჩამოვიდა. აქციების ფასის გაუფასურება გამოიწვია ახალმა ამბავმა, რომ ამერიკამ Nvidia-ს შეუზღუდა ხელოვნური ინტელექტის ჩიპების გაყიდვა ჩინეთზე და რუსეთზე, რადგანაც ეს ჩიპები ამ ქვეყნებმა შეიძლება მილიტარისტული მიზნებისთვის გამოიყენონ. თავად Nvidia-მ გააკეთა განცხადება, რომ ამ შეზღუდვის გამო კომპანიამ შეიძლება $400 მილიონი დაკარგოს. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია, როგორც უკვე ახსენეთ, საკმაოდ ცუდა დაისახა Nvidia-ს აქციების ფასზე. ამ დღეს ფასი 7%-ით შემცირდა. თუმცა ამოდროულად უნდა ვახსენოთ ისიც, რომ ეს ახალი ამბავი ძალიან ცუდ პერიოდს დაემთხვა კომპიუტერული ჩიპებისთვის. უკვე არსებობდა მოლოდინი, რომ მოსალოდნელი რეცესიის გამო შეიძლება კომპიუტერულ ჩიპებზე მოთხოვნა შემცირდეს და რა თქმა უნდა, ეს ორი ახალი ამბავი ერთად ძალიან ცუდი არის კომპიუტერული ჩიპების წარმოებლებისთვის. თუმცა იმ ინვესტორების ვინც ამ კომპანიებს გრძელვადა შეუყურებს, ანუ 2 წლით და უფრო მეტი ვადით, შესაძლებელია ეს ძალიან კარგი მომენტიც კი იყოს ამ აქციების შესასყიდლად.
ხლა მოდით უკვე გადავიდეთ მთლიანად ბირჟების და ინდექსების მიმოხილვაზე. ინვესტორების პესიმისტური განწყობა იგრძნობოდა წინა კვირაში. ეს პესიმისტური განწყობა გამოწვეული იყო პირველ რიგში ფედერალური რეზერვის ჯერომ პაველის განცხადებით, რომ ისინი ინფლაციის შესაჩერებლად კვლავ კაცრად გააგრძელებენ საპროცენტო განაკვეთების გაზრდას. ასევე წინა პარასკევს დაიდო ამერიკის დასაქმების სტატისტიკა. წინა თვეში ამერიკაში 315,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა, რაც საკმაოდ აღემატებოდა მოლოდინს. შესაბამისად, ეს ფედერალურ რეზერვს მისცემს კიდევ უფრო მეტ ბერკეტს, რომ გააგრძელონ საპროცენტო განაკვეთების გაზრდა. ეს ყველაფერი საკმაოდ ცუდად აისახა ინდექსებზე და წინა კვირაში S&P 500 ინდექსი დაახლოებით 3.29%-ით შემცირდა, Dow Jones-ის ინდექსი 2.99%-ით, ხოლო Nasdaq-ის ტექნოლოგიური კომპანიებით გაჯერებული ინდექსი კი დაახლოებით 4.21%-ით უფრო დაბალ ნიშნულზე დაიხურა. მოდით ახლა უკვე გადავიდეთ მიმდინარე კვირაზე. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ, რომ დღეს ორშაბათს ამერიკული ბირჟები დაკეტილი იქნება ლეიბორ, ანუ შრომის დღესთან დაკავშირებით. სამშაბათს უკვე ბირჟები გაიხსნება და საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია იქნება ისეთ საინტერესო კომპანიებს, როგორც არის UI ფასი, ასევე გიტლაბი. ოთხშაბათს ინვესტორებისთვის საინტერესო უნდა იყოს ნიოს, GameStop-ის და ასევე American Eagle-ის კვარტალური შედეგები. ხუთშაბათს იქნებიან DocuSign-ი, Zscaler-ი და Fuelcell Energy და პარასკევს ალბათ უკვე ინვესტორებისთვის საინტერესო უნდა იყოს ესეთი კომპანია, როგორიც არის კროგერი. სულ ეს იყო, მეგობრებო, მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ ამ ვიდეოში განხილული ახალი ამბები არ არის ფინანსური რჩევა, ამიტომ აუცილებლად ჩაატარეთ საკუთარი კვლევები აქციებში ინვესტირების წინ. ამავდროულად, თუ დაინტერესებული ხართ აქციებით, ETF-ებით და ინვესტიციების განხორციელებით, თქვენ ამაში საქართველოს ბანკის mobile ბანკის ინვესტიციების მოდული დაგეხმარებათ. და ბოლოს მინდა, როგორც ყოველთვის გთხოვოთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენ YouTube-ის არხი, რომ არ გამოგრჩეთ საინტერესო ახალი ამბები შემდეგ კვირაშიც.